სიზმარი მესიზმრა შვილითი რო დააქვანში გოგონა დაბადებულა უძველეს სოფელ მაღლაკში. გამომეღვიძა ემიგრანტს როგორც პატიმარს საკანში. ცუდ ხასიათზე დავდეგი, არც აკვანი ჩანს, არც ბავშვი. აბა რა ნახეთ ამ ქვეყნად, თუ არ ყოფილხართ მაღლაკში, უთუოდ მაღლაკს ესტუმრეთ, თავი რომ იქნო ზღაპარში. სტუმრის მიღება იციან, იციან ჩვენთან მაღლაკში. ხალხი აქ ისე თბილია, ცივ გულს გაგითბობს ზამთარში. გოგო ბიჭებიც კარგია, ჩემს სანაკებო მაღლაკში. ერთმანეთს ეჯიბრებიან, ხან მკლავ ჭიტში, ხან ჭადრაკში. იქ ერთი გოგო მიყვარდა, ხედავდი ლამაზ გაბაში. ნეტავ სად არის ის გოგო, ნეტავ თუ დადის მაღლაკში. კულტურის სახლთან ისევ დგას პეპერი მუხა მაღლაკში. როცა პატარა ვიყავი, მეც იქ მიყვარდა თამაში. სოფლის ბოლოში მდინარეს გზა გაუქვალავს ჭალაში. მზის ჩასვლამდე იქ შრომობდნენ ჩვენი მშობლები ღანაში. უკვე 60 წელს გადავცდი, არც ფოხუცი ვარ, არც ბავშვი. მაღლაკი მენატრებაო, სულ მაათეხა განგაში. გული ვის გადავუშალო, იქ დამრჩა ჩემ თბილ მაღლაკში. ჩემ სოფელს ყვავილს ვადარებ, ჩადებულს ლამაზ ლარნაკში. აბა რა ნახეთ ამ ქვეყნად, თუ არ ყოფილხართ მაღლაკში, უთუოდ მაღლაკს ესტუმრეთ, თავი რომ იქცოთ ზღაპარში.